მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. მე დღეს თქვენთვის მაქვს ასეთი თემა მოფიქრებული: რა ჩქარობს თქვენს ცხოვრებაში. თუმცა ამ შეკითხვაზე ტაროლოგები ზოგადად ძალიან ხშირად შლიან ხოლმე ტაროს კარტს, მაგრამ მე პირველად ვაკეთებ დღეს ამას. რა ჩქარობს თქვენს ცხოვრებაში? ძალიან ისეთი აქტუალური შეკითხვაა, ხო? ყველას გვაინტერესებს რა მოგველის, თუნდაც კარიერაში, პირად ცხოვრებაში და ასე შემდეგ. რა გველის, რა სიტუაცია, რა მოვლენები, როგორ იქნება და ასე შემდეგ. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ დღეს. როგორ ხედავთ? ვიდეო აქტუალურია, როგორც დღეს, ასევე ერთ თვეშიც, ერთ წელშიც და ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ ტარო ეხლა. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენი მენტალური, თქვენი სულიერი მდგომარეობა? აი როგორ ხედავთ აბა, ვნახოთ ბოშო ძენ ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. ამოვიდა თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები, რომელიც დაკავშირებულია თქვენს პირად საკითხებთან. იტვიანობა, თითქოს ურთიერთობის დასასრული, მაგრამ და ამაზე განცდები, მაგრამ ჩემო კარგო, ნახეთ ყველაფერი როგორ კარგად ვითარდება. თქვენი სიმამაცე, თქვენი გაბედულება, რომ იტყვენ, აი გადალახავთ აი ამ ყველაფერს, ეს იყო წარსული. ეს თქვენი წარუმატებელი სიყვარული და ეხლა უკვე ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი ინტუიცია კარნახოთ დიდ ბედნიერებას, რომელიც აი რო თქვენ წყალი გჭირდებათ თქვენ, ვინაიდან აი წარსულმა ურთიერთობამ ძალიან გადგინათ გული, ძალიან. და ეხლა კი ეს ყველაფერი არის ძალიან სხვანაირად, დიდი ბედნიერება, რომელიც ანაცვლებს აი ამ წარსულის ძალიან ისეთ ძალიან დათრგუნულ მდგომარეობას, თქვენს ძალიან დათრგუნულ მდგომარეობას. როიტყვენ, აი წინა გრძნობებმა არ გაგიმართლათ, მაგრამ სამაგიეროდ ეხლა გაგიმართლებთ. ეს იქნება, როიტყვენ, აი თქვენს, თქვენი გრძნობებისთვის აი მალამო თქვენი გრძნობების სისავსისთვის, რომ აი სწორედაც რომ აი ეს გაკლდათ, გესმით? ეს ბედნიერება აკლდა თქვენს სულს. არის წარმატება, არის ბედნიერება, არის სრულყოფილება. სრულყოფილება მემხედველობაში მაქვს ჰარმონია, სულიერი ჰარმონია. ნახოთ აბა შემდეგ რას მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა. ნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. მოდით ეს წარსული წავიდეს არ გვინდა და დავტოვოთ ეს. რას უნდა ელოდოთ აი ამ ურთიერთობიდან? მოდით აბა ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს კარტს. შევეკითხოთ ტაროს, რას უნდა ელოდოთ აი ამ ურთიერთობიდან? მოდით პირველ რიგში დავსვათ ესეთი შეკითხვა: მისი გრძნობები, ხო? მისი გრძნობები, ასე დავსვათ შეკითხვა: მისი ფიქრები, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რას გრძნობს აი ეხლა? რას გრძნობს? აბა ნახოთ. რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება ეხლა თქვენს მიმართ? თქვენს მიმართ გრძნობს დიდ ინტერეს, დიდ ტოლვას თქვენს მიმართ. აი რო იტყვენ, ძალიან უხარია, ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს და ცოტა არ იყოს ეს ათამამებს კიდევაც, იცით, რომ აი ეს ურთიერთობა თქვენთან, ის ძალიან კარგად და ბედნიერად გრძნობს თავს. ამას თქვენ აძლევთ ამის საშუალებას, რომ მან ესე იგრძნოს თავი. მოდით ნახოთ აბა მისი ეს ბედნიერება ზედმეტობაში ხომ არ გადავა. აი ამისი თქმის უფლებას მაძლევს აი ეს არკანი. ზედმეტობა, ხიბლი,
რამდენად ხედავს ხიბლს ამ პიროვნების მხრიდან ოშოძენ ტარო ამ ურთიერთობაში. მე მხედველობაში მაქვს შემოკარგო, რომ ის თავს ამ ურთიერთობაში გრძნობს როგორც უპირატესი, როგორც თქვენზე მაღლა მდგომი. მოდით ვნახოთ, აბა ხომ არ არის ეს ხიბლი შემთხვევით ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ თქვენ კიდევ ვიმეორებ, თქვენ აძლევთ ამის საშუალებას. ნახოთ, აბა როგორ გამოიყენებს ის ამ ურთიერთობას თქვენგან მიცემულ, აი ამ დიდ სიყვარულს როგორ გამოიყენებს. ნახოთ, აბა რამდენად დააფასებს, უბრალოდ აი ესე რომ ვთქვათ, როგორ დააფასებს ის ამ თქვენგან როტყვე ნაჩუქარ ამ დიდ სიყვარულს. აი ჩემო კარგო, ნახეთ, აი როგორ დააფასებს, ნახეთ როგორი მშვიდობიანი, მთლიანად ღებულობს ის ამ გრძნობას და ალბათ გეცნობათ კიდევაც ეს ინდა იანის სიმბოლო, რომ თქვენ აი ჰარმონიაში ხართ, ჰარმონიაში იმყოფებით თქვენ ორივე, თქვენ ორივე. მოდით ვნახოთ ახლა ჩვენ კიდევ გვაინტერესებს, რას გირჩევთ ტარო, რას გირჩევთ თქვენ პირადად ტარო. აი თქვენ ამ ურთიერთობაში, მოდით აბა ასე დავუსვათ შეკითხვა, თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ ტარო, თქვენ ამ ურთიერთობაში. ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში. ნახოთ აბა, ნახოთ ამოვიდა ორი კარტი მოყვა. აბა ნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში რო ვიტყვან, აი ეძლევით თავდავიწყებას, იმიტომ რომ თქვენ ორივე ერთმანეთს აძლევთ ამის საშუალებას, რომ იყოთ აი ამ თავდავიწყებაში, აი ამ გრძნობაში. რო ვიტყვან თანამონაწილე ხართ აი ამ დიდ გრძნობის. ეს არის ერთგვარი თავგადასავალი, აი ამ დიდ გრძნობაში თქვენი თავგადასავალი. და ნახოთ აბა როგორ განვითარდება, როგორ ხედავს პერსპექტივას ამ ურთიერთობის პერსპექტივას ტაროს კარტი, როგორ ხედავს. როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ ურთიერთობას. ნახეთ ჩემო კარგო, აი ნახეთ ყველაფერი კარგად იქნება. ისევ ამოვიდა ეს კარტი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, სიუხვე, სამყაროდან თანადგომა. ყველაფერი კარგი მოდის სამყაროდან და ეს ორივესთვის არის, აი ორივესთვის არის იმხელა მადლი, რომ აი არ ვიცი ამაზე მეტი უკვე აღარ შეიძლება. ეს ყველაზე პოზიტიური არკანებია ოშოძენ ტაროს დასტაში. მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ძალიან ისე ლაკონურად და მოკლედ კარიერაზედაც შევეკითხოთ, ხო? თქვენი კარიერა, აბა რა ჩქარობს თქვენ ცხოვრებაში კარიერული თვალსაზრისით, აბა ვნახოთ. სიყვარულის სფეროში აი ასე გიმართლებთ და ვნახოთ აბა კარიერაში როგორ მოხდება. როგორც წესი სამყაროდან, აი ეს საერთოდ არ ვიცი, ეს სამყაროს დაუწერელი კანონია თუ რააცა, ხო? როცა წყვილებს ძალიან უმართლებთ სიყვარულში, ხო? მათ არ უმართლებთ ხოლმე კარიერაში. ეს ძალიან ხშირია ასეთი შემთხვევა. ამ პირიქით, როცა კარიერაში უმართლებთ, სიყვარულში არ უმართლებთ მერე. თუ როგორ ვთქვი, როცა კარიერაში უმართლებთ, ხო, მაშინ სიყვარულში არ უმართლებთ. აბა მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს კარიერას. მოდით ჯერ ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების კარიერა, როგორ უმართლებს აი ამ დიდი სიყვარულის ფონზე, როგორ უმართლებს. აბა ვნახოთ ჩაფიქრებულ პიროვნებას, როგორ უმართლებს კარიერა ამ დიდი სიყვარულის ფონზე. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. აბა ვნახოთ, მშვიდობიანი პასუხი იყო, ძალიან ნერვიულობ. აბა ვნახოთ,
ვნახოთ ამ დიდი გრძნობის ფონზე ჩაფიქრებული პიროვნების კარიერა მაინტერესებს. ჩაფიქრებული პიროვნების კარიერა. იცით რომ ვთქვა, რომ აი ძალიან ისე რაღაცა წადით წარმატებას ვხედავ კარიერულ თვალსაზრისით, არ ვიქნები მართალი, მაგრამ იმდენი იქნება, რამდენ, ну, რაღაცა კმაყოფილი იქნება, მაგრამ უფრო შეიძლება და მეტიც ყოფილიყო. გესმით, უფრო შეიძლება და მეტიც ყოფილიყო. ესე იგი, ხომ ხვდებით რაც ხდება, ის დიდ ყურადღებას უთმობს, გრძნობებს და აი ეს ენერგია, ის ენერგია რა ენერგიასაც უთმობს გრძნობებს და თქვენთან ურთიერთობას, გესმის? ის ნაწილი, რომ დაუთმოს თავის კარიერას, ხო, აქაც ექნება უკეთესად მდგომარეობა. მაგრამ ძალიან დიდი ენერგია მიდის გრძნობებზე, მისი ენერგია. მოდით ნახოთ აბა თქვენი საქმიანობა. როგორ ხედავს ტარო თქვენს საქმიანობას ამ გრძნობების პარალელურად? აბა ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს კარიერას ამ გრძნობების ფონზე? აბა ნახოთ. როგორ ხედავს, რას უნდა ელოდოთ აბა კარიერაში? აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი. აბა ნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან ისეთ ფინანსური მდგომარეობა ამოვიდა, რომ ორივეს არ გეყოფათ ეს შემოსავალი და აბა ვნახოთ თქვენი მხრიდან როგორი იქნება შემოსავლის წყარო. ვნახოთ აბა ფინანსური არხები თქვენი მხრიდან, თქვენი მხრიდან. თქვენ გიწევთ რაღაცაზე ბრძოლა თქვენს კარიერაში, გიწევთ ბრძოლა. აი ხო ხედავთ, აი სიყვარული უშლის ხელს უფრო მეტ ფინანსურ წარმატებას. გესმით? აი ეს გაითვალისწინეთ, შემოკარგო, რომ პარალელურად იფიქროთ თქვენს ფინანსებზე და თქვენს კარიერაზე. იმიტომ რომ თქვენი კარიერული წარმატება დაღმავალ გზაზე, უფრო, ну, ერთი ყურადღება სჭირდება, რომ ისევ დონეზე დადგეს, ხომ გესმით? და ამიტომ ფრთხილად იყავით. ოშოცენ ტარო აი ასე ხედავს. სამაგიეროდ სიყვარულში გაქვთ, რო იტყვიან, ძალიან მაღალი დონეები, დაპყრობილი ორივეს. ღმერთმა ქნას, რომ ბედნიერება ქონოდეთ როგორც სიყვარულში, ასევე კარიერაშიც. და მოდით ბოლოს აბა შევეკითხოთ დაოჯახების პერსპექტივა. არ გვიკითხავს, ხო? ნახოთ. დაოჯახების პერსპექტივა როგორი გაქვთ? ოშოცენ ტაროს თვალით დანახული. აბა ნახოთ. როგორი ჩანს დაოჯახების პერსპექტივა? ნახოთ, როგორ ხედავს თქვენ დაოჯახების პერსპექტივას ოშოცენ ტარო. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. როგორ ხედავს? აი აქ ჩანს ამ ურთიერთობის დროს, ну, რაც ბუნებრივია, რაც ბუნებრივია, ცოტა ეჭვიანობა, რაც ბუნებრივია, თანმხლებია დიდი სიყვარულის დროს. ეს რომ არ იყოს, მაშინ წარმოუდგენელია დიდი სიყვარული, ხომ გესმით? ცოტა ეჭვიანობა, ამ ეჭვიანობასთან დაკავშირებით ჩუმი ნერვიულობა, შვიდი, აი თქვენთვის რომ ნერვიულობთ რაღაც, აი ესეთი ნერვიულობა. მაგრამ ეს ბევრს არაფერს არ უშლის ხელს, ვინაიდან თქვენი გრძნობა არის დიდი და რო იტყვიან შემოქმედის მხარდაჭერაც გაქვთ ამ მხრივ. და ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს ოშოცენ ტარო თქვენს დაოჯახებას. აბა ნახოთ. აი ნახეთ, შემოკარგო, უკვე მესამედ ამოვიდა. აი ეს არის შეყვარებულების არგანი და ეს არის თქვენი ჰარმონიულობის, ჰარმონიზაცია, სამყაროდან თანადგომა, ყველანაირად, ყველა დონეზე, ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე. ხომ გესმით? აი ეს ორი სასწაული არგანი ამოვიდა ერთად.
მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ორმხრივი სიყვარული ქონოდეთ, აი ბოლომდე, და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. აი ესეთი იყო ოშოძენი ტაროს ინფორმაცია, რა ჩქარობს თქვენ ცხოვრებაში. ზოგადად კმაყოფილი ვარ დღევანდელი ინფორმაციით, რაც ოშოძენი ტარო მოგვცა. ეს იყო მშვიდობიანი და სიკეთის მომტანი ინფორმაცია. Ну, в принципе, висац заинтересებს კარი, ისა, висац заинтересებს пирати საკითხები, пират საკითხებში არის, როგორც უმაღლეს დონეზე გამართლება და რაც შეეხება კარიერულ წარმატებას, ესეც მოგვარებადია, რამდენადაც როგორც გითხარით, ცოტა ყურადღება მოკლებული თქვენს კარიერაზე და დაუთმეთ რაღაცა ყურადღება, რომ როიტყვენ ამოიქაჩოს ეს თქვენი ფინანსური და თქვენი ფინანსური, ხო, თქვენი კარიერული აი საქმიანობა. მეტი არაფერი არ არის საჭირო. ასე დავაბარათ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და დასასრულს მიუახლოვ და მეორე დასთა აღარც კი დამჭირვებია, იმდენად კარგი ინფორმაციები წამოვიდა ოშოდან. ხო, ასე დავაბარათ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა მიუახლოვ და დასასრულს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც დროდადრო იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა და ეს უკვე იცით თქვენ, როგორც ხდება მადლიერების გამოხატვა. ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ღილაკი და ლაიქეთ, მოიწონეთ, ეს არის ერთგვარი ენერგიების გაცვლა, გამოცვლა, მოწონება ტაროსგან მიღებულ ინფორმაციის სანაცვლოდ. მინდა გისურვოთ ბედნიერება და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.